9 აპრილს დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებმა. დილიდან პარლამენტის წინ მემორიალთან გვირგვინები მიიტანეს სხვადასხვა პარტიის ლიდერებმა და მათმა მხარდამჭერებმა. პოლიტიკოსებმა თქვეს, რომ დღესაც 9 აპრილის სულისკვეთებით უწევს ქართველ ხალხს დამოუკიდებლობის დაცვა და ევროინტეგრაციისკენ სწრაფვა. ამ თარიღიდან იწყება საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა და ამ თარიღს მოყვა 99 წლის 9 აპრილის შემდეგ რეფერენდუმი 91-ში და საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 99 წელს და 9 აპრილს უკავშირდებოდა და ეს არის არა რუსულ მთავრობას, არა მონობას და ის რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უდიდეს უმრავლესობას ურჩევად უნდა გახდეს ცივილიზებული სამყაროს ევროპის ოჯახის წევრი. როგორც 1999 წლის 9 აპრილს თავისი ქმედებებიდან გამომდინარე, ჩვენი გმირების და მათი სულების ასე ვთქვათ ძალისხმევით, პირდაპირ ვთქვათ, კომუნისტურ პარტიას გამოეცალა სრულად საფუძველი, რომ ყოფილიყო ხელისუფლებაში, სწორედ ასე მოვიდა ქართულოცნება 7-8 მარტს. იმიტომ რომ მაშინაც სწორედ 99 წლის 91 წლის დიდი ბრძოლის შედეგად აი ეროვნული მუხტის თავისუფლებისთვის მებრძოლი გენეტიკის გაღვიძების შედეგად ჩვენ ყველა ერთად დავდექით და დავინახეთ რომ ჩვენ წინ დგას რუსეთისკენ მიბრუნებული პოლიტიკური პარტია. ამიტომ გილოცავთ დღევანდელ დღეს.